საერთნავას მოყვარული ახალგაზრდები ჩვენმა ეზომ ამ სკოლის გარეთაც აღმოაჩინა. რატო გაჩნდა ესეთი სურვილი, რომ შეხებოდო ისეთ სიძველეს, როგორც არის საერთნავას შემოქმედება, საერთნავას სიმღერა, და ესე პირობითად რო ვთქვათ, რამდენად ეყოლება ამ ჟანრს სმენელი? მე ვფიქრობ, რომ სმენელი აუცილებლად ეყოლება, იმიტომ რომ ყველაფერი ახალი არის კარგად დავიწყებული ძველი. საერთნავა რამოდენიმე ენაზე წერდა ლექსებს, ქართულად, სომხურად, თურქულად. აი, თქვენი ძირითადი ნამღერი რა ენაზე იქნება? საერთნავას რომელი მხარე იქნება? მე ვფიქრობ, უფრო სომხური და რა თქმა უნდა ქართულიც. ვიცი რომ გაქვს უკვე საერთნავას სიმღერა კლიპად ქცეული. მე მივიღე მონაწილეობა სომხეთის ვოისში, ანუ ახალ ხმაში, და მაგის მერე შემომთავაზეს კლიპის გადაღება. ანუ ეს ერთგვარი საჩუქარი იყო. დიახ, ეს იყო საჩუქარი და არც დავფიქრებულ ვარ იმაზე, თუ რა უნდა ვიმღერო, ეგრევე ვიცოდი, რომ ეგ იქნება საერთნობა. და ერთ-ერთი ის სიმღერა ავირჩიე, რომელიც ყველაზე მთავარია. ანუ თამამაშხარ თარგმნით გამოდის მთლად ქვეყანა მოპიარე. და რატო ავირჩიე ეგ სიმღერა? იმიტომ რომ ჩემის აზრით მე ვფიქრობ, რომ ეგ სიმღერა იყო დაწერილი ერეკლე მეორის დისთვის, ანასთვის. ანუ ეს იყო სომეხის და ქართველის სიყვარული. მთლად ქვეყანა მოვიარე მთელი ჰიცაბა შიბტურფა. სოდ ვნახე ლამაზები შენებუსაბა შიბდურფა. ხამი გეცვას, ზარი გეცვას, ქშუანი სიზღუმა შიბდურფა. I'm